ამ და შემდეგ ვიდეოებში ვისაუბრებთ ვექტორული ფუნქციის კერძო წარმოებulis გამოთვლაზე. მოდი მაგალითად ავიღოთ ფუნქცია, რომელიც ორ პარამეტრზე იქნება დამოკიდებული, სამგანზომილებიანი ვექტორული ფუნქცია, პარამეტრები იქნება s და t და ამ ფუნქციის x კომპონენტი იქნება t კვადრატს - s კვადრატი y კომპონენტი იქნება s გამრავლებული t-ზე და ხოლო z კომპონენტი იქნება t-გამროვლებული s^2 - s-გამროვლებული t^2. ახლა შეგვიძლია გამოვიცნოთ, როგორ შეიძლება გამოვთვალოთ ამისი კერძო წარმოვებული. რა თქმა უნდა, იქნება ორი კერძო წარმოვებული, ერთი s და მეორე t პარამეტრის მიმართ და მოდი ამჯერად შევეცადოთ გამოვთვალოთ t-ს მიმართ კერძო წარმოვებული ამ ვექტორული ფუნქციის და s წარმოებუlibc იქნება ასევე ვექტორული ფუნქცია, ანუ იქნება სამი კომპონენტი, x, y და z კომპონენტები. აა და კომპონენტ კომპონენტ ვითვლიც წარმოებულებს t-ს მიმართ. ანუ პირველი კომპონენტი x კომპონენტი, ანუ არის t^2 - s^2, რომლის წარმოებული t-ს მიმართ იქნება უბრალოდ 2t, რადგან s^2 არის მუდმივა t-ს მიმართ. შემდეგ მეორე კომპონენტი st-ს წარმოებული იქნება უბრალოდ s-ი ერთ განსწარმოებული გვაქვს 1 და ბოლოს მესამე კომპონენტის წარმოებული იქნება s კვადრატს s კვადრატი რომელიც არის t კვადრატის წარმოებული t-ს მიმართ გამოკლებული 2ts, სადაც 2t მივიღეთ t კვადრატის წარმოებივით და s მუდმივა და გამოვიდა ისევე ისე. ანუ მივიღეთ ისევ სამ განზომილებიანი ვექტორული ფუნქცია საინტერესოა როგორი ვახდეთ ასეთი კერძო წარმოდგენილის ინტერპრეტაციას გრაფიკულად და შემდეგ ვიდეოებში ვისაუბრებთ სწორედ ამაზე, რომ როგორ შეგვიძლია აი ამ ტრანსფორმაციის გაანალიზება ვიზუალურად.